მოგესალმებით. განვაგრძობთ საუბარს ხელოვნების სახეებსა და ჟანრებს. დღეს ჩვენი ინტერესის საგანს წარმოადგენს არქიტექტურა. არქიტექტურას ქმნიან დიდარი წარმოსახვის უნარისა და ფანტაზიის მქონე შემოქმედებითი ნიჭით დაჯილდოებული ადამიანები. არქიტექტურული ნაგებობა თავის პროპორციებში, თავისი სივრცითი თანაფარდობის ხასიათში, თავის დამოკიდებულებაში გარემოსთან და სხვა შენობებთან გამოხატავს იმ საზოგადოებრივ ფუნქციას, რომლისთვისაც ის არის განკუთვნილი. ეს უკვე განსაზღვრავს არქიტექტურული ნაგებობის ესთეტიკურ დანიშნულებას. აღსანიშნავია ის, რომ არქიტექტურა, რომელიც სულიერი კულტურის ერთ-ერთი ფორმა, ამავდროულად მატერიალურ კულტურასაც წარმოადგენს. და რაც უმნიშვნელოვანესია, არქიტექტურა ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ჩემი აზრით სახეა. არქიტექტურის ადამიანურობა მასში საზოგადოების ინტერესების თვალსაჩინო გამოხატვა. ესთეტიკურად ღირებულს ხდის ყოველ არქიტექტურულ ნაგებობას, იქნება ეს ტაძარი თუ თეატრი, სახლი თუ სასახლე. ეგვიპტის პირამიდების ფორმათა განუყოფლობა, მონუმენტურობა და პრიმიტიული გეომეტრიული სიმკვეთრე, ჰარმონიული პროპორციების უქონლობა, პირამიდის მოცულობის თანაფარდობა ცოცხალი ადამიანის მასშტაბებთან და ბოლოს პირამიდების საკულტო მაგიური დანიშნულება, აგრეთვე ამ არქიტექტურული მონოლითის მკაცრი გეომეტრიულობა, რომელიც ანცვიფრებს ადამიანს თავისი დიდებულებით, თითქოს მოწოდებულია დაამტკიცოს ფარაონის ზეადამიანური ძლიერება. ამასთან ერთად პირამიდა წარმოადგენს შემოქმედებითი ძალის თვალნათლივ განხორციელებას. ეს უკანასკნელი თუმცა არაპიროვნულია, მაგრამ მაინც ადამიანური შრომა და ეს განსაზღვრავს სწორედ პირამიდის არქიტექტურული სახის ობიექტური ესთეტიკური ღირებულების ზომას. ძველ ეგვიპტური ხელოვნების საწინააღმდეგოდ ბერძნული კლასიკური არქიტექტურა ჩვენს თვალწინ შლის ადამიანის მშვენიერებისა და სრულყოფილების იდეალს, ადამიანისას, რომელიც წარმოადგენდა თავისუფალ მოქალაქეთა კოლექტივის წევრს მონათმფლობელურ საზოგადოებაში. აკროპოლისზე აღმართული პართენონი შექმნილი იყო ათენელების მიერ როგორც ქალაქ სახელმწიფოს საკულტო და საზოგადოებრივი ცხოვრების ცენტრი. პართენონის მასშტაბების მკაფიო დანაწევრება, ჰარმონიული პროპორციები და ბოლოს სვეტების მწყობრი მწკრივი, რომელიც თავისუფლად იტანდა სახურავის სიმძიმეს, ქმნიან ადამიანისათვის თანაზომიერი მონუმენტურობისა და მხიარული ძალის შტაბეჭდილებას. თუ პირამიდა თრგუნავს ადამიანს, ბერძნული ტაძარი ამტკიცებს მის ღირსებასა და მშვენიერებას, გამოხატავს ჰუმანიზმის, მოქალაქეობრიობის, ოპტიმიზმის იდეას. არქიტექტურის თავისებური მხატვრული ძალა მდგომარეობს ცხოვრების მოვლენათა არა კონკრეტულ გადმოცემაში. არქიტექტურა არ გამოხატავს ტაძარს ან სასახლეს, იგი თვითონაა აგებული ტაძარი, სასახლე. არქიტექტურის მხატვრულ სახოვანი ბუნება განუყრელად უკავშირდება იმ საზოგადოებრივი ფუნქციის ესთეტიკური ღირებულების თვალსაჩინო გამჟღავნებას, გახსნას, რომლისთვისაც იქმნება არქიტექტურული ნაგებობა. ხუროთმოძღვარნი ისევე, როგორც ხელოვნების ყველა სხვა სახის ოსტატები, ისწრაფვიან თავიანთ ნაგებობაში კონკრეტულად და მკაფიოდ გამოხატონ ეპოქის იდეა.
თავიანთი ეროვნული სული, თავიანთი რწმენისადმი თაყვანისცემა, სწორედ თავისი ეპოქის იდეის გამოხატვას ემსახურება სოფლიოს ყველა ბრწყინვალე არქიტექტურული ძეგლი და ანსამბლი. იქნება ეს სვეტი ცხოველი თუ კელნის ტაძარი, გელათი თუ აია სოფია, რომის კოლიზეუმი თუ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი. არქიტექტურის მხატვრული ენის თავისებურება, მისი სპეციფიკური შესაძლებლობანი და ამოცანები განსაზღვრავენ კიდეც არქიტექტურის განსაკუთრებულ ადგილს ხელოვნების სხვა სახეობათა შორის. არქიტექტურა მონუმენტურ სკულპტურასა და ფერწერასთან ერთად ქმნის ქალაქის მხატვრულ იერსახეს. არქიტექტურა ყოველდღიურად და მუდმივად ქმნის ზემოქმედებს ადამიანის ესთეტიკურ გრძნობაზე, აღზრდის მას მხატვრულად, უხვეწს გემოვნებას, უფაქიზებს მხატვრულ აღქმას. ახლა კი უსათუოდ უნდა შევჩერდეთ არქიტექტურის ჟანრთა პრობლემას. არქიტექტურა აგებს ჟანრთა, ანუ უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, გვართა თავისებურ სისტემას, ადამიანთა ამა თუ იმ სოციალური მოთხოვნილების დაკმაყოფილების პრინციპით. ამ თვალსაზრისით არქიტექტურის ჟანრებს, ანუ გვარებს წარმოადგენენ საცხოვრებელი არქიტექტურა, საზოგადოებრივ სამოქალაქო არქიტექტურა მთელი თავისი დანაყოფებით და არქიტექტურა, რომელიც ემსახურება საზოგადოების მატერიალურ საწარმოო მოღვაწეობას, ქარხნები, სატრანსპორტო ნაგებობანი, გზები და ასე შემდეგ. სამოქალაქო საზოგადოებრივი არქიტექტურის ჟანრმა თავის უმაღლეს განვითარებას წარსულში მიაღწია. სწორედ ამ ჟანრს განეკუთვნება პროგრესული ეპოქების მრავალი შედევრი: ანტიკური არქიტექტურა, აღორძინების ხანის არქიტექტურა, საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მიმოფანტული ქართული ქრისტიანული სულის ნავსაყუდელი, ბაზილიკური თუ გუმბათოვანი უმტკიცესი და უმშვენიერესი ტაძრები, რწმენით და არაადამიანური ძალისხმევით ნაგებნი, რომლებმაც დღემდე შეინარჩუნეს თავიანთი ღირებულება და სიდიადე. საზოგადოებრივ სამოქალაქო არქიტექტურა თავის პირველხარისხოვან როლს დღესაც ინარჩუნებს. თბილისის ფილარმონიის ახალი შენობა, სპორტის სასახლის უნიკალური შენობა, სასტუმრო თბილისი, დავით აღმაშენებლის გამზირის განახლებული არქიტექტურული იერსახე, სიძველისა და სიახლის ჰარმონიული სინთეზი ქალაქებში სიღნაღი, ბათუმი, ქუთაისი. აგრეთვე უნდა აღინიშნოს საქართველოს დედაქალაქში დაწყებული ძველი უბნების საცხოვრებელი არქიტექტურის რესტავრაცია და ახალ უბნებში საცხოვრებელი სახლების მშენებლობის ბუმი, საწარმო არქიტექტურა, ხიდები, არხები, სარკინიგზო გზები. ეს არა მხოლოდ ტექნიკური ნაგებობებია, არამედ შემოქმედებითი ძალის გამოხატულებაც. შემდეგი სახე შემოგარგებო ხელოვნებისა, ეს გახლავთ ქანდაკება. ქანდაკება ისევე როგორც ფერწერ წარმოადგენს სახვითი ხელოვნების ერთ-ერთ სახეობას. იგი ხედვით თვალსაჩინო ფორმაში გამოსახავს საზოგადოების ცხოვრებას და პირველ რიგში ადამიანის სახესა და მოღვაწეობას. ქანდაკება გამოხატავს ადამიანის რეალურ სამგანზომილებიან ფორმას, ანიჭებს გამოსახულებას რეალურ სხეულებრიობას, მატერიალურობას. ქანდაკება სარგებლობს მაგარი მასალით, რომელსაც უნარი აქვს ხანგრძლივი წინააღმდეგობა გაუწიოს დროის დამანგრეველ გავლენას. ასეთ მასალებს წარმოადგენს ხე,
2 მედალი. ქანდაკება თავისი სხეულებრიობით, სივრცულობით განსხვავდება ფერწერისაგან, რომელიც ადამიანებს გამოხატავს ორგანზომილებიან ტილოზე ფერისა და შუქ ჩრდილების დახმარებით. ფერმწერი ქმნის ადამიანთა და საგანთა სამ განზომილებიანობასა და წარმოსახვით მატერიალურობას ილუზიურ და არა რეალურად არსებულ სივრცეში. მოქანდაკე ჩამოასხამს ბრინჯაოში ან გამოკვეთს ქვაში ცოცხალი ადამიანის მსგავსებას. ქანდაკების სხეულებრიობა და მატერიალურობა იძლევა არა მხოლოდ უშუალო წარმოდგენას ადამიანის სხეულის პროპორციაზე და ფორმებზე, მიმიკისა და ჟესტის გამომსახველობაზე, არამედ ფიგურის მდგომარეობაზე წარმოდგენასაც სივრცეში. კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მაყურებელს შესაძლებლობა აქვს ქანდაკება დაათვალიეროს ყოველი კუთხიდან, ანუ აღიქვას მთელი სიმდიდრე და მრავალპლანიანობა ადამიანის სახისა მის განსხვავებულ ასპექტში.